კანის საერთაშორისო კინოფესტივალი დასრულდა. 21 საკონკურსო ფილმიდან წელს გამარჯვებული იმ ჟიურიმ გამოავლინა, რომელსაც შარშანდელი ტრიუმფატორი რეჟისორი რუბენ ოსტლუნდი ხელმძღვანელობდა. Thank you. What a great joy to be here tonight. It's a great joy to be on the Cannes Film Festival. The Palme d'Or 2023 goes to Justin Trier. მთავარი ჯილდო ოქროს პალმის რტო წელს ფრანგმა ქალმა რეჟისორმა ჟუსტინ ტრიემ მიიღო ფილმისათვის დაცემის ანატომია. ტრიე ჯეინ კამპიონისა და ჟული დოკურნოს შემდეგ კანის 76 წლიან ისტორიაში მესამე ქალი გახდა, რომელმაც ოქროს პალმის რტო მიიღო და ყველაზე ასაკოვანი კინოფესტივალის ისტორიაში 70-ად დაიმკვიდრა ადგილი. L'enfant est morte de Aki Kouris Maki. Festivalze Jildos Garashi Ardatoves arts pineli rejisori Aki Kouras Maki da misi kinosurati jiurim specialuri prizi takhnishna. Samagierod tslevandeli Kani prizebis garashi datoves isetma rejisorebma, rogorebits arian Wes Andersoni, Nani Moretti, Wim Wenders, Ken Loachi da svebi. ინოს ზეიმი, როგორც მოსალოდნელი იყო, წელსაც შედგა. თუმცა ამის გარდა აუცილებელია ვისაუბროთ იმაზეც, რაც ხდებოდა ლაჟვარდოვან სანაპიროზე ორი კვირის განმავლობაში, რადგან მაისი ერთადერთი თვეა, როდესაც კინომოყვარულები საკუთარ კანში ვეღარ ეტევიან და მთელი ყურადღება საფრანგეთის სამხრეთით, კრუაზეტის სანაპიროსკენ, მსოფლიოს ნომერ პირველი კინოფესტივალისკენ აქვთ მიმართული. ფესტივალის გახსნას მთელი მსოფლიო ადევნებდა თვალს და სწორედ ეს ადგილი გახდა მთავარი პლატფორმა ლეგენდარული კატრინ დენევისთვის, რომ კიდევ ერთხელ ხმამაღლა დაეფიქსირებინა საკუთარი პოზიცია უკრაინაზე. ლუმიერების სახელობის მთავარ დარბაზში დენევმა ლესია უკრაინკას ლექსი წაიკითხა. ლესია უკრაინკა. Je n'ai plus ni bonheur ni liberté. Une seule espérance m'est restée. პუტინის სისხლიანი რეჟიმი და უკრაინაში მიმდინარე ომი ყველა ხალიჩაზე მიმავალ ვარსკვლავებს უკრაინელმა აქტივისტმაც შეახსენა, როდესაც მათ თვალწინ სისხლისფერი საღებავი გადაისხა. წითელი ხალიჩისგან და მთავარი საკონკურსო პროგრამიდან ოდნავ შორს, კანის ერთ-ერთ მთავარ სექციაში, რომელსაც რეჟისორთა ორკვირეული ჰქვია, გამართა ქართული ფილმის შაშვი შაშვი მაყვალის მსოფლიო პრემიერა. ისიც გადაეცი გათხოვებას და ყლეს, რომ ბედნიერება მოქონდეს, ბევრი ქალი უნდა და ბედნიერი. თამთა მელაშვილის რომანის ეკრანიზაცია ელენე ნავერიანმა გადაიღო. მთავარი როლი კი ეკა ჩავლეიშვილმა მოირგო და თუ უცხოური პრესის გამოხმაურებას დაუჯერებთ, ეთეროს პერსონაჟი კანშიც ისევე შეიყვარეს, როგორც ჩვენთან საქართველოში. ერთ-ერთი მთავარი მოვლენა კანში პედრო ალმოდოვარის ახალი მოკლემეტრაჟიანი ფილმის მსოფლიო პრემიერა იყო. როგორც პედრო ამბობს, მისი ვესტერნი პედრო პასკალისა და ითან ჰოუკის მონაწილეობით სხვა ვესტერნებისგან იმით განსხვავდება, რომ ვერც ერთ სხვა ვესტერნში ვერ ნახავთ, რომ ორი კაცი ერთად ასწორებდეს საწოლს. კონკურსო პროგრამის მიღმა შედგა ახალი ინდიანა ჯონსის პრემიერაც, რომელსაც მთავარი და უცვლელი რელიქვიების მაძიებელი. Oh my life. 80 წლის ჰარისონ ფორდის დაესრო. სახიობმა კიდევ ერთხელ დაგვიფიქცა, რომ ციფრები მხოლოდ ციფრებია და ნებისმიერ ასაკში შეიძლება ითამაშოს სექსუალური, საინტერესო და ძლიერი ინდიანა ჯონსი. ინოს ჩამოშორებული და რეპუტაცია შელახული ჯონი დეპი ყოფილ ცოლთან ემბერ ჰარტთან ხანგრძლივი სასამართლო პროცესის შემდეგ დამსხვრეული კინოკარიერის აღდგენას სწორედ აქ, კანში ცდილობს. ხანგრძლივი პაუზის შემდეგ პირველი გამოჩენა სახიობისთვის წარმატებული აღმოჩნდა და პრემიერის შემდეგ 8 წუთიანმა აპლოდისმენტებმა ჯეკ ბეგურას აწირებაც კი მოახერხა. ან
კანში წითელი ხალიჩა წელს 76-ად გაიშალა და მას საკუთარი კვალი არაერთმა ვარსკვლავმა დაატყო. მაგალითად ქეით ბლანშეტმა, რომელიც ნებისმიერ დროს, ნებისმიერ გარემოში ახერხებს თავარი ყურადღება მისკენ მიმართოს და ყველა ვარსკვლავის ბრწყინვალება ერთი ხელის დაქნებით ჩააქროს. კინოს გარდა კიდევ ერთი რამ, რაც კანში ქართული იყო, დემნას მიერ შექმნილი კოსტუმებია. ბალენსიაგას 60 წელს არაერთმა ვარსკვლავმა ჩაიცვა, მათ შორის იზაბელ იუპერმა და სალმა ჰაიეკმა. ფესტივალი დასრულდა. ხოლ ფესტივალების სასახლეზე კატრინ დენევის უზარმაზარ პოსტერს ჩამოხსნიან. წითელ ხალიჩასაც აიღებენ და ქალაქიც, რომელიც ორი კვირაა ვარსკვლავების რიტმს უწყობს ფეხს, ცხოვრების ჩვეულ რეჟიმზე გადავა და დაიწყება დროის ათვლა, რადგან ისინი, ვინც გრჩებიან და ისინიც, ვინც ჩამოდიან, მაისიდან მაისამდე ცხოვრობენ.